განმავლობით გამოშვება საინფორმაციო სააგენტო თავისუფალი სიტყვა იმ რამდენიმე ფიზიკური პირის სატელეფონო ინტერვიუს ავრცელებს, რომლებიც 2010 წლის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დამფინანსებელთა სიაში არიან. თუმცა მათ იმის შესახებ, რომ სახელისუფლებო პარტიის სახელზე შემოწირულობა განახორციელეს, არაფერი იციან. საპარლამენტო უმრავლესობა მსგავსი სახით პარტიისთვის ფინანსური გადარიცხვის შესახებ ინფორმაციას უარყოფს, თუმცა ოპოზიციონერი პოლიტიკოსების ნაწილი ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ 2010 წელს სხვისი მონაცემების გამოყენებით პარტიისთვის შემოწირულობების განხორციელება კანონით იგრძელებოდა, მმართველი პარტია მსგავს ქმედებებს მაინც ახორციელებდა. გოჩა ბეჭვაიასთან რეკავ ბატონო გოჩა. გადარიცხულია 17.05.2010-ში 1500 ლარი ნაციონალური მოძრაობის ანგარიშზე. გოჩა ბეჭვაია, რომელიც 2010 წელს ერთიანი ნაციონალური მოძრაობისთვის შემოწირულობის სახით თანხის გადარიცხვას უარყოფს, პურის კომპანიის დირექტორია. ის რეგისტრირებულია ქალაქ ზუგდიდში. მასთან სატელეფონო ინტერვიუს საინფორმაციო სააგენტო თავისუფალმა სიტყვამ ჩაწერა. ნაციონალური მოძრაობის დამფინანსებელთა სიის მიხედვით, გოჩა ბეჭვაიამ სახელმწიფო პარტიას 1500 ლარი 2010 წლის 17 მაისს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე 2 კვირით ადრე ჩაურიცხა. თუმცა ბეჭვაია სააგენტოსთან საუბრისას მსგავს ქმედებას უარყოფს და ბანკში გადარიცხვების გადამოწმების შემდეგ კიდევ ერთხელ აცხადებს, რომ მისი საბანკო ანგარიშებიდან ნაციონალურ მოძრაობას არაფერი ჩარიცხვია. დიახ ბატონო გოჩა, გისმენთ. გოჩა ბეჭვაიას გარდა ნაციონალური მოძრაობისთვის თანხის გადარიცხვას უარყოფს კიდევ ერთი კომპანიის ალბატროსის 3-ის დირექტორი ვალერიანე დუდუჩავა, რომელიც ასევე ფიქსირდება ნაციონალური მოძრაობის დამფინანსებელთა სიაში. სააგენტოს ცნობით, მან როგორც ფიზიკურმა პირმა მმართველ პარტიას 15,500 ლარი გადაურიცხა. სააგენტოსთან სატელეფონო ინტერვიუში დუდუჩავა ამბობს, რომ თანხა მას არ გადაურიცხავს და შესაძლოა გადარიცხვა მისი სახელით კომპანიის სხვა თანამშრომელმა განახორციელა. სააგენტო ტასპრესის ინფორმაციით, კომპანია, სადაც დუდუჩავა დირექტორად მუშაობს, ნაციონალური მოძრაობის დამფინანსებელ იურიდიულ პირთა სიაში არ ფიგურირებს, თუმცა ფირმას პარტიასთან გარკვეული კავშირი მაინც აქვს. კომპანიის დაფუძნებელთაგან ერთ-ერთი ფოთის საკრებულოს ყოფილი წევრის, ბიზნესმენ გურამ წიწილაშვილის ვაჟია. მოქმედ საკრებულოში მისი სიძე კი მმართველი პარტიის დეპუტატია. კომპანია ალბატროსის 3-ის წილის კიდევ ერთი მფლობელი, ბიზნესმენი და საკრებულოს წევრი თენგიზ სალიშვილია, რომელიც ნაციონალური მოძრაობისთვის თანხის გადარიცხვის ფაქტს ვერ იხსენებს. მისი თქმით, ბუღალტრულ აღრიცხვას დირექტორი ახორციელებს და დაფუძნებლები მისი ხელმოწერის გარეშე გადარიცხვას ვერ განახორციელებდნენ. ფირმას გადარიცხული აქვს თუ არა შემოწირულობა ნაციონალური მოძრაობისთვის გასულ წელს საარჩევნოდ 2010 წელს. სიაში ბატონი ვალერიანი არის შეტანილი როგორც ფიზიკური პირი, მაგრამ თვითონ ამბობს, რომ თავადმე არ გადამირიცხავს და ინფორმაცია იმის შესახებ, რომ 2010 წელს ნაციონალური მოძრაობის დამფინანსებელთა სიაში დაფიქსირებულმა რამდენიმე ფიზიკურმა პირმა არ იცოდა, რომ ის ნაციონალური მოძრაობის დამფინანსებელთა სიაშია, მედიაში რამდენიმე თვის წინაც გავრცელდა. არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლების თქმით, მედიაში გავრცელებული ინფორმაციის გადამოწმების შემდეგ დადგინდა, რომ ხშირ შემთხვევაში ფიზიკურმა პირებმა, რომლებიც პარტიის დამფინანსებელთა სიაში ფიგურირებდნენ, შემოწირულობების შესახებ არაფერი იცოდნენ. ეკა გიგაურის თქმით, იყო შემთხვევებიც, როდესაც ფიზიკურ პირს მისი მონაცემების გამოყენების თხოვდნენ თანხის გადარიცხვას. იურისტები ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში თუ შემოწირულობის განხორციელების დროს ფიზიკურმა პირმა არ იცის, რომ მისი პირადი მონაცემები იყო გამოყენებული, ეს სისხლის სამართლის კოდექსის დასჯადია, ხოლო მისი მონაცემების გამოყენებით პარტიისთვის თანხის გადარიცხვა უკანონო შემოწირულობად ითვლება. ვერც დავადასტურებ და ვერც უარყოფ იმ ფაქტს, რომ ეს ფაქტებს ძალიან ხშირად ქონდა ადგილი. ნამდვილად ვერ გეტყვით, ჩვენ უბრალოდ შევამოწმეთ რამოდენიმე ფაქტი. უმრავლეს შემთხვევაში ჩვენ მივდივართ
მივდიოდით თვითონ აი ამ პირებთან და ვეკითხებოდით მათ ოჯახის წევრებს თუ კი მათ განახორციელეს ეგეთ შემოწირულობა. ძალიან ხშირ შემთხვევაში იყო ის რომ ამ ფიზიკური პირების ოჯახის წევრებმა არ იცოდნენ ამ შემოწირულობის შესახებ, ქონდა რამოდენიმე ფაქტი, მაგრამ მინიმალური რაოდენობით იყო ის, როდესაც მათ ვიღაცამ სთხოვა, რომ რაღაც შემოწირულობა განეხორციელებინათ. ვინაიდან თქვათ სხვისი პირადობის მოწყობის გამოყენებით მოხდა და პირადი მონაცემების გამოყენებით არის ეჭვი, რომ მოხდა შეწირულობა, ეს წარმოადგენს სისხლის სამართლის დანაშაულს და ეს უკვე საგამოძიებო ორგანოების კვლევის საგანი. ანუ ორივე კუთხით თუ ეს ფაქტი დადასტურდა, რა თქმა უნდა ეს გამოძიების საგანია, მაგრამ თუ ეს ფაქტი დადასტურდა, ორივე კუთხით პრობლემა არის. ერთის მხრივ ეს დადასტურების შემთხვევაში იქნება უკანონო შემოწირულობა, ხოლო მეორეს მხრივ ალბათ გამოიკვეთება დანაშაულება. ოპოზიციონერი პოლიტიკოსების ნაწილის განმარტებით მიუხედავად იმისა, რომ 2010 წელს კანონით იკრძალებოდა სხვისი მონაცემების გამოყენებით პარტიისთვის შემოწირულობის სახით თანხის გადარიცხვა, მმართველი პარტია მის განსხვავებებს მაინც ახორციელებდა. კანონით მაშინაც კი არსებობდა გარკვეული შეზღუდვები და რეგულაციები და ნაციონალური მოძრაობა ახერხებდა იმას, რომ ცალკეულ ადამიანებზე, ანუ კერძო პირებზე გადაენაწილებინა შემოწირულობები. როგორც ჩანს, ეს აპრობირებული მეთოდი და ფორმა იყო თავად ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ყულობის შესავსებად. ცალ-ცალკე ამ ადამიანებს არ შემოსავალი აქვთ ამ ოდენობის და შეიძლება მათ უმეტესობას საერთოდ შინაგანად სურვილიც არ ქონდეს ფულის არსებობის შემთხვევაში ნაციონალებს შესწიროს ეს ფული. მაგრამ მაშინ ეს ასე ხდებოდა. ნაციონალური მოძრაობა რო არ იკადრებს ისეთი რა არის ახლა. რა თქმა უნდა შეიძლებოდა რომ გამოეყენებინა და პრაქტიკაც ჰქონდათ ესეთი, რა თქმა უნდა. თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ მათ პრაქტიკაში საერთოდ შედის ძალით წართმევა ფირმებისათვის, ორგანიზაციებისათვის საარჩევნოდ ფულის, ახლა რა არის ძნელი წარმოსადგენი, რომ ადამიანები გააფორმეს ისე, რომ არც კი დაეკითხნენ და მათი სახელით იქნა ფული შეტანილი ვიღაც სხვის მიერ. მმართველი პარტიის დეპუტატი იურიდიულ საკითხთა საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე არადასტურებს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ნაციონალური მოძრაობის ანგარიშზე შემოწირულობების მიღება სხვისი მონაცემების გამოყენებით და კანონის დარღვევით ხდებოდა. გასულ წლებში ყოველთვის ნაციონალური მოძრაობის მიერ შემოწირულობის მიღება ხდებოდა კანონმდებლობით დადგენილი წესით და მის შესაბამისად. აქედან გამომდინარე, რაიმე სადაო სამსაკითხთან დაკავშირებით მე ვერ ვხედავ ალბათ ჯობია რომ დეტალური ინფორმაცია წარმოვიდგინო თუ რაიმე ამასთან დაკავშირებით არსებობს, თუმცა აქვე მინდა ხაზი გაუსვა. კარგი იქნება თუ იგივე ორგანიზაცია დაინტერესდება იმ საკითხებით, რაც უკავშირდება დღეს შემოწირულობის მიღების საკითხებს ბევრ სხვა პოლიტიკურ სუბიექტში. ამიტომ ეს თემები მე ვფიქრობ, რომ გაცილებით უფრო აქტუალურია. 2010 წელს ნაციონალური მოძრაობას 12.667.503 ლარი შესწირეს. შემომწირველი 424 იურიდიული და ფიზიკური პირი იყო.